კომპიუტერული თამაშების მოყვარულები საქართველოს Game Jam-ზე წელს უკვე მესამედ შეიკრიბნენ ორდღიან მარათონზე. იყო ყველაფერი დაწყებული კოსტიუმირებული შოუ და დამთავრებული სხვადასხვა შეჯიბრებებით. ქართულმა game developer-მა ზედიზედ მეორე დარჩევანი თამაშების შექმნელ გუნდ ბაზინგაზე შეაჩერეს. დეტალები უკვე დათო აბრამიშვილის სიუჟეტში ვნახავთ. ორდღიანი ვიდეო თამაშების მარათონი დასრულდა. Game Jam-ი საქართველოში მესამედ გაიმართა და ამჯერად დაჯილდოების ცერემონიალს უკვე დირმის საუნივერსიტეტო კამპუსმა უმასპინძლა. ვითარდება უკვე ნელ-ნელა საქართველო წინ მიიწევს ესეთი ფესტივალები, როგორც დიდი ხანი თავდება დასავლეთში, უკვე საქართველოში ტარდება, ნელ-ნელა მიიწევს წინ და ძალიან კარგია. საუკეთესო cosplay-ის გამოსავლენად Game Jam-ის ჟიურის დიდი ჯაფა დაადგა. წინა ორი Game Jam-ისგან განსხვავებით, როგორც ხარისხი, ასევე რაოდენობა ვიდეო თამაშების მოყვარულთა შორის აშკარად გაიზარდა. დაიხვეწა კოსტიუმების ხარისხი და რაც თავარია, ამჯერად cosplay-ში მხოლოდ ვიდეო თამაშების მოყვარულები არ ჩართულან. აქ მოვედი, იმიტომ რომ ძალიან მეყვარს კომიქსების თამაშების მთელი ეს ნერდ სამყარო და ძალიან მიხარია, რომ საქართველოშიც უკვე დაიწყო ამ პოპულარის ამ ნაწილის განვითარება. საუკეთესო ვორდკრაფტიდან ლიჩ ქვინი დაასახელდა, რომლის cosplay-ით ავტორმა ნინამ თავად გააკეთა. ბლიზარდის თამაშებს რამდენი ხანია რაც თამაშობ? ბლიზარდის თამაშებს, ნუ 4 წელია რაც მოვიდა ვიცე, მაგის მერე თამაშობ Warcraft-ს უკვე 4 წელია, სადღაც 4 წელია. ოღონდ თამაშობ რასაღლიჩ კინზე, იმიტომ რომ იმაჩია ყველაზე კარგ პაშად. და მანამდე 4 წელი თამაშობდი Lineage-ს. ის გაკეთებას გეკმაო. StarCraft-იდან პერსონაჟს, მაგრამ არ მინდა გავახმოვანო რომელი პერსონაჟია. მთავარი კონკურსის მონაწილეები ორი დღის მანძილზე მუშაობდნენ წინასწარ შეთავაზებულ თემებზე. თემად კი მასპინძელმა თავისუფალმა უნივერსიტეტმა რობოტი შეარჩია, ხოლო შემთხვევითი შერჩევის პრინციპით თავისუფალ თემად რვაბიტიანი გოძილას აპოკალიფსი იყო. ზოგადად ინტერესი ახალგაზრდობაში არის ძალიან მაღალი და მომდევნოებაც არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ თვითონ შედეგებზეც ეთქობა ახლა როგორც ნახეთ ჩვენ რა თამაშები გააკეთეთ, საკმაოდ სერიოზული იდეურათაც, ტექნოლოგიურათაც, ხატულათაც, ყველაფერი ძალიან მაღალ დონეზე. ვიდრე game developer-ები საუკეთესოებს არჩევდნენ, ვიდეო თამაშების მოყვარულთა არმია უნივერსიტეტს იპყრობდა. ახლა ვარ Lady Deadpool-ი. შემდეგზე თავად რაღაცას ახას გავაკეთებ, არ ვიცი. ჯერ არ გქონდა ფიქრებული, მაგრამ აუცილებლად რაღაც გავაკეთებ. წინასწარ არ ვიცი, ძალიან სახარისრავია, ძალიან ხარია. ეს როკეტს წინასწარ შედარებით ერთი ორჯერ მეტი ხალხი იყო მოსული. გაიმარჯვა გუნდმა ბაზინგა. საუკეთესო ტიპის მეორე გუნდი ბაზინგა დასახელდა. ბაზინგას მულტიპლეიერ თამაში თავიდანვე ფავორიტად ალბათ მას შემდეგ იქცა, რაც შემქმნელებს Game Jam-ის მსვლელობისას დემო ვერსიის გასატესტად გეიმერების მთელი არმია თხოვდა თამაშს. როცა უკვე დადგა ის პერიოდი, რომ თამაში დავამთავრეთ, ჩვენს უკან დადგა რიგები, იმიტომ რომ თურმე ხალხი გვიყურებს, რომ თამაშობს და მოდი გვათამაში, გვათამაშეს, ჯოისტიკები მოიმარაგეთ და უყურებდით, როგორ ერთობოდნენ და ეს იყო ძალიან მაგარი გზნობა, აი ძალიან. მნიშვნელობა არა, კარგი თამაში გამოვაც, სუდი. ეს experience-ი არის. იმდენად მაგარი არის ეს ურთიერთობა, იმდენად ძალიან მაგარია, რომ მე მგონი აი არაფერი არ შეედრება ამას. Game Jam-ის განვითარებაში game developer-ები მსოფლიოში მილიონებს ხარჯავენ. ახალგაზრდა გეიმერები კი სპეციალურად შექმნილ შოურუმებში ვიდეო თამაშების მცირე პროტოტიპებს ქმნიან. მათ წინ უზარმაზარი პერსპექტივები აქვთ. ჩვენთან კი ამხრივ განვითარება ჯერ მხოლოდ ჩანასახის ეტაპზეა, თუმცა Game Jam-ზე მონაწილეთა დიდი აქტივობა და ხარისხი, რომელსაც საქართველოს პირობებში აღწევენ, უკვე საკმაო შედეგია, რომ მომავალში რომელიმე მათგანი დიდი კომპანიის ან წარმატებული game developer-ის ინტერესთა სფეროში აღმოჩნდეს.